ხდება. ვერ გამოყოფილი და გამომდინარე კიდე რომ საკრებულოზე გადაწყვეტება ხდება მათა უმრავლესობით. ამიტომ დღეს ეს იგი ნაცვლად 19 საკითხისა. ერთი წამი, ერთი გოდიში, ერთი წამი. ბატონი ნოდარის წინააღმდეგ დაკმაყოფილი და ორი საკითხის ამოღების შესახებ. რაც შეიძლება ბატონი გენოციდადებას, რომელიც გულისხმობდა დანარჩენი საკითხების ამოღებასაც, ხმები გაიყო 9-9-ზე, ამდენად გადაწყვეტება ვერ იქნა მიღებული. საპროცედურო საკითხთა კომისიის თავმჯდომარეს მინდა ვკითხო, სწორად ვჟევობ, ვარ მართალი თუ არა? ბატონო გენო, პროცედურულად ვკითხარი, ხო? პროცედურულად? დიდი მადლობა. ბატონო თავმჯდომარე, ერთი საკითხი შეიკავა. 9 ბატონო, სამეთი გაწევადეთ 9-9-ზე, როგორია? თამაში ერთია, მოდი. დაგეგმოთ. მაგრამ რომელიღაც ერთმა დეპუტატმა არ მიიღო მინისტრაში მონაწილეობა. რომელი? გამიშულვა რომელიღაც ერთმა დეპუტატმა არ მიიღო მინისტრაში მონაწილეობა, რაც ავტომატურ რეჟიმში ნიშნავს იმას, რომ საკითხი არ მიიღო. იქნებ არჩიოთ ხელი რომ არ მიიღო. არ არის ბატონო, ამჯერად ამიტომ მე არჩიეთ მოადება. ვინ არ მიიღო? არა, ბაში დავიდა ჩავარდა რა. ესე დავიდა. არა, ეს პრინციპულია, თავდავნე ჩადარდეს, ბაში. იმანა. ვედაფორე ის, იყო რა. ესე შევდა, მაგაში დავიდა დავიდა. ესე შევდა. ექსი ადგომენტა. მოდარიზირება დაკმაყოფილებული. კი. გენოციდადება კომპლექსი. კი. დინარის მომხრე დაკმაყოფილდეს თავზე ხელით. ეს გიორგი სამი არ ხარის არ დაჭერა იყოს თავიდან ბოლომდე უარგუმენტო, ეს უკვე არცერთი არგუმენტი ამისთვის არ იყო, ნათქვამი. უბრალოდ მე და გუნებრივია ესე იყო რეალურად ჩაითვალა, რომ ეს იყო პოლიტიკური ნაბიჯი. ანუ დემონსტრირება ძალისა, როგორ ვერ შევძელი ჩვენ მიგვეღო საკითხები. კი ბატონო, გუნებრივია ეს არის ფაქტი, ისაც მოხდა. ზუსტად ამიტომაც მეორე სტომო, როგორც კი დაინიშნა დღეს აღმოსავლეთ სხვა საკითხებთან დაკავშირებითაც, მე თვითონ ჩემი ინიციატივით ჩემს მეგობრებს ვთხოვე, რომ დასმულიყო საკითხი საკრებულოს თავმჯდომარის გადაყენების თაობაზე. სხდომა დანიშნული იყო. სულიად წესების დაცვით, ყველა მიცოდა რომ სხდომა ტარდებოდა, ვთხოვე ჩემს მეგობრებს მოსულიყვნენ დასრებოდნენ სხდომა და გვემჟეოდა. შემდგომ გვეყარა კენჭი. იმაზე უნდა იყოს თუ არა ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარი ის ვიც არის. სამწუხაროდ არც უფრო ვარესი გააკეთეს, საერთოდ არ მოვიდნენ სტომაზე, რადგან შექმნა ის პრობლემა, რომ კორომი არ ქონდა შეგვირმა და ამიტომ მოკეთ საკითხი ვეღარ გავიტანეთ საკრებულოს სტომაზე. იმიტომ რომ რა თქმა უნდა, მათ არა იმედი იმისა, რომ შეძლებენ არგუმენტირებულად საკრებულოს თავმჯდომარის გადაყენება. 1 ოქტომბრის შემდეგ ადამიანებმა სხვაგვარა დაიწყეს შეფასება. ბევრი ადამიანი საკრებულოს წევრი გათავისუფდა იმ წნეხისაგან, რასაც ამდენი წლის განმავლობაში ნაციონალური მოძრაობა ახორციელებდა მასზე. დღეს 10:09-ზე ნაციონალურ მოძრაობამ საკითხები ვერ გაიტანა, ჩავარდა მათი საკითხები, იმიტომ რომ ეს საკითხები იყო მიმართული იმისკენ, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრები, რომლებიც ვერ გახდნენ უმაღლეს საბჭოს წევრები, რომლებიც ვერ გახდნენ პარლამენტის წევრები და კიდე სხვა პიროვნებები, რომლებსაც ესენი პირდებოდნენ დასაქმებას, ამდენი ადგილი აღარ დარჩა, აპირებდნენ შტატების დამატებას მერიაში, აპირებდნენ თანამდებობების ხელოვნურ შექმნას, ამიტომ ეს საკითხი ჩავარდა ნაციონალურ მოძრაობამ იგნო საშიშროება და გადაწყვიტა ქუთაისური ვარიანტის განხორციელება, როდესაც ქუთაისში თვითონვე წარმოაყენეს ნაციონალებმა თავიანთი კანდიდატურა და ჩააგდეს და სამი თვის განმავლობაში ვერ დადგებოდა საკრებულოს თავმჯდომარის პასუხისგებლობის საკითხი. აქედან გამომდინარე, ჩვენ დღეს შეგდებულა და არ შევედით, ქორუმი არ შექმნით, ბათუმმა კიდევ ერთხელ აჩვენა თავისი თავი საკრებულოს წევრებმა და უახლოეს მომავალში რა თქმა უნდა ალბათ ჩატარდება საკრებულოს თემა და ასე მომუზადებლად კი არა 10 წუთის განმავლობაში რომ დაგვიდეს ეს ფარატინა ქაღალდი და ხელი მოაწერა ცხაკაცმა ამ საკითხზე საკრებულო სერიოზულად იმჟელებს, თუ დასატოვებელი იქნება საკრებულოს თავმჯდომარე ის დარჩება, თუ არ იქნება დასატოვებელი სხვა შედეგის დადგება.